მოგესალმებით და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჭრაკერვის აკადემია Fashion Show-ში. ბედნიერი ვარ, რომ შემოგვიერთდით და აქ ხართ. გპირდებით, რომ დაუვიწყარი დღეები გელოდებათ ჩვენთან ერთად. გპირდებით, რომ თქვენი ცხოვრება აბსოლუტურად შეიცვლება. მას შემდეგ, რა რო უკვე დაიწყებთ თქვენ დამოუკიდებელ ტანისამოსის შეკერვას და ასევე შეუკერავთ თქვენი ოჯახის წევრებს. უპირველეს ყოვლისა, მინდა მოგცეთ ერთი რჩევა. როდესაც დაიწყებთ ჭრაკერვის შესწავლას, ძალიან გთხოვთ, ნუ გამოტოვებთ ნურც ერთ ეტაპს, ნურც ერთი კურსის ნურც ერთ ეტაპს, რადგან რომელიმე ეტაპში შეიძლება იყოს რაღაც პატარა მონაკვეთი, რაც აუცილებელი იყოს იმისთვის, რომ მომდევნო ეტაპებზე გადალახოთ ესა თუ ის მოცემული მასალა. ჩვენ გვაქვს Facebook ჯგუფი, სადაც არიან ჩვენი აკადემიის წევრები, სადაც ისინი დებენ ფოტოებს და უზიარებენ ერთმანეთს გამოცდილებას. ასევე ეს ჯგუფი დაგეხმარებათ იმაში, თუ თქვენ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო, დადოთ და ახსნათ თუ რაში გჭირდებათ დახმარება. ჩვენ აუცილებლად დაგეხმარებით, როგორც მე, ვინც სულ თქვენთან ერთად იქნება, ასევე თვითონ აკადემიის წევრები. ასევე ისინი თქვენ შეგიფასებენ თქვენს ნაშრომებს და მოგცემენ უფრო დიდ მოტივაციას. ასე რომ იმედი მაქვს, რომ ისიამოვნებთ ჩვენთან ერთად ყოფნით და იცოდეთ, რომ ეს არ არის შეჯიბრი, ეს არის სიამოვნება. უნდა შეკერო სიამოვნებით და არ უნდა შეკერო შეჯიბრისთვის. ასე რომ დარჩით ჩვენთან, დაიწყეთ ჭრაკერვა და იმუშავეთ და ივარჯიშეთ ძალიან ბევრი. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ხართ. ჩვენ შევხვდებით გაკვეთილებზე. დროებით ნახვამდის.